91 წლის წინ მარტყოფის საპატრიარქო რეზიდენციაში ტრაგედია დატრიალდა. საქართველო მოულოდნელმა ცნობამ შეძრა. გაზეთი საქართველო იტყობინებოდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმიდესი და უნეტარესი კირიონ მეორე 26 ივნის მარტყოფს გაემგზავრა საპატრიარქო რეზიდენციაში. 27 ივნის დილით იგი საწოლო თაღში გარდაცვლილი იპოვეს. საცაგელო ვლიახველ ივერიელი, გიორგი საცაგლიშვილი, ეპისკოპოსი კირიონი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე, ქართული ინტელექტუალური საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენელია. ღვთის მადლი და ღვთის კურთხევა ჩანს იქიდანაც, რომ როდესაც ესაჭიროება ჩვენს ერს, ჩვენს წმინდა ეკლესიას, სწორედ ამ დროს მოულენს მას განსაკუთრებულ მღვდელმთავრებს და პატრიარქებს და სწორედ ასეთ იყო კირიონი. კირიონის სხვა წლი განსაკუთრებით იმაში მდგომარეობს, რომ კირიონის ჟამს ჩვენი ქვეყანა იყო დაპყრობილი რუსეთის მიერ თქვენ მოგახსენებად და რუსეთმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რათა საქართველოს სახელმწიფო გაეოქმებინა. სახელმწიფო უკვე ჩვენ ერს აღარ ჰქონდა კირიონის დროს და ამავე დროს აღარც ჰქონდა მას ეკლესიის ავტოკეფალია. ეგზარქოსობის ინსტიტუტი პარპაშებდა საქართველოში. ეგზარქოსობამ საშინელება მოუტანა საქართველოს ეკლესიას. რუსმა ეგრეთ წოდებულმა სასულიერო პირებმა გაძარცვეს ქართული ეკლესიები, გადაღებეს, გატანილი იქნა საქართველოდან სიწმიდეები და ისინი ყოველნაირი ხერხებით ებრძოდნენ, რომ საქართველოში წმინდანთა ინსტიტუტი როგორც ასეთი არ ყოფილიყო. კირიონ მეორე ერისკაცობაში გიორგი ერონიმეზე საძაგლიშვილი დაიბადა 1855 წელს სოფელ ნიქოში, ცხინვალის ზონა, მაშინდელი გორის მაზრის სოფელ ნიქოში. მისი წინაპრები სასულიერო პირები იყვნენ, ემსახურებოდნენ ღვთის საქმეს, განსაკუთრებით კი მთიელებში ქრისტიანობის გავრცელებას. კირიონი 1896 წლამდე იყო ჯერ მღვდელი, ხოლო შემდეგ არქიმანდრიტი, ხოლო 1896 წელს იგი აყვანილ იქნა ეპისკოპოსის ხარისხში და აქედან იწყება მისი როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის ერთ-ერთი თავდადებული მებრძოლის საქმიანობა. 19 საუკუნის 80-90-იანი წლებიდან ქართული პერიოდიკის ფურცლებზე ხშირად იბეჭდებოდა მისი საინტერესო წერილები და გამოკვლევები. ეს წერილები ეროვნული ჩაგვრით შეწუხებული სამშობლოს დიდი სიყვარულით გამოირჩეოდნენ. გამოსცა უამრავი წიგნი, უამრავი წერილები, სადაც გაშუქებული იყო რუსული ეკლესიის საშინელი როლი საქართველოს ეკლესიის მიმართ. ერთ-ერთი აი ესეთი სკალტანიანი წიგნი გამოსცა 1910 წელს, ეს არის ივერიის როლი, კულტურული როლი რუსეთის ისტორიაში. ეს არის ივერიის დიდების, ქართველ წმინდანთა, ქართველ მღვდელმსახურთა, ქართველ სასულიერო პირთა უდიდესი როლი საერთოდ ქრისტიანობაში, აღმოსავლეთის ქრისტიანობაში, მსოფლიო ქრისტიანობაში. აქ არის საოცარი, რა ქვია, პიროვნებებზე საუბარი და თვითონ წიგნი ეძღვნება რუსების მიერ საქართველოს ეკლესიის სრულად დაუმსახურებლად დამცირების საკითხებს. არ არსებობდა სფერო 19 საუკუნის ბოლოსა და 20 საუკუნის დასაწყისში, რომელშიც კირიონ მეორეს, კირიონ ეპისკოპოს კირიონს თავისი კვალი არ დაემჩნია. მისი წერილები, პოლემიკური წერილები, საისტორიო ხასიათის წერილები ეძღვნებოდა იმას, თუ რა ვითარებაში დაკარგა საქართველოს ეკლესიამ ავტოკეფალია და რამდენად არაკანონიერი იყო ეს და რატომ უნდა აღდგენილიყო ეს ავტოკეფალია და მოითხოვდა ამას კიდეც რუსეთის საერო და სასულიერო ხელისუფლებისაგან. მრავალი დამცირება, შეურაცხყოფა, გადასახლება გადაიტანა კირიონმა ყოველივე ამის გამო, მაგრამ ის არ შემდრკალა და ბოლომდე ერთგული დარჩა თავისი იდეისა. ქვათახევის მონასტრის წინამძღვარი, შემდგომში ალავერდელი ეპისკოპოსი კირიონი ყოველწლიურად წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების სიძველეთა მუზეუმს ცვირფას ისტორიულ ხელნაწერებს წირავდა. მისი დახმარებით უამრავი ახალგაზრდა იღებდა განათლება საზღვარგარეთ. დაარსა და ააშენა 19 სკოლა, წიგნსაცავი და ბიბლიოთეკები. 1908 წელს მთავრობის დადგენილებით ეპისკოპოსობა ჩამოართვეს და დააპატიმრეს. ის დაუღალავად ებრძოდა ამ უბედურებას, რომელმაც გაჩანაგებამდე მიიყვანა ქართული ეკლესია
ყველა სფეროში აგრძელული იყო ქართული ლოცვები ეკლესიებში საერთოდ ებრძოდნენ ქართულ სწავლა განათლებას სასულიერო სასწავლებლებში და ყველაფერი გადაყვანილი იყო რუსულ სწავლა განათლებას ეპისკოპოსი კირიონი ებრძოდა რამდენიმე წლის შემდეგ მისი დევნა შეწყდა ის პოლოცკისა და ვიტებსკის ეპისკოპოსად დაინიშნა მიუხედავად სამშობლოდან მოშორებისა ეპისკოპოსი კირიონი საქართველოს მაჯისცემას მუდამ გრძნობდა გადასახლებაში ყოფნის პერიოდში იქიდან ამხნევებდა აქ დარჩენილ თანამებრძოლებს და აღნიშნავდა რომ ავტოკეფალიის საკითხი ეს ისეთი პრობლემა რომელიც ერთი ხელის მოსმით არ გადაწყდება და აუცილებელია ბრძოლა რაც ეხება იმას რომ მე ვიტანჯები ტანჯვა მერვე ნეტარება მამულიშვილის გვირგვინის სამშობლოს სამსხვერპლოზე კიდია აიძულებდნენ ეცხოვრა იქ და ესე იგი პატიმარებით ცხოვრობდა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის გამოცხადების შემდეგ ქართული საზოგადოების დაშინებული მოთხოვნით ის საქართველოში გამოემგზავრა 1917 წლის 17 სექტემბერს ეპისკოპოსი კირიონი აირჩია სავსებით დამსახურებულად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად არღაროთ მონა არამედ აზნაურ აი ეს იყო მისი პირველი სიტყვები რომლითაც სამწყსოს მიმართა ძალიან ცოტა ხანს მოუწია მას პატრიარქობა ეს იყო 1917 წლის 17 სექტემბრიდან 1918 წლის 27 ივნისამდე ეს ძალიან მცირე პერიოდია მაგრამ ესეც კი საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის რომ მას თავისი კვალი დაემჩნია ახლად აღორძინებული საქართველოს ავტოკეფალიური ეკლესიისათვის კირიონ მეორის არქივის დიდი ნაწილი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება. უამრავი წერილი და ფოტოსურათი საქართველოს ისტორიის მნიშვნელოვან მოვლენებს ასახავს. ჩვენთან აი აქ ინახება ძალიან საინტერესო მასალები, ძალიან საინტერესო მასალები, მისი პირადი წერილები აი აქ საგანგებოდ შევარჩი ერთ-ერთი წერილი, სადაც ის წერს თავის ერთ-ერთ უახლოეს ადამიანს არქიმანდრი ტარასი კანდელაძე. იყო დიდი მოძრაობა 5-6 წლებში საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისას, რომელიც მაშინ წარუმატებლად დამთავრდა, თუმცა მე 17 წელს გამოაცხადა დამოუკიდებლობა. ჯერ ორი კრება გონდა და სიტყვა ვერაფერში ვერ მოგვიჭრეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, აი ფაქტობრივად იმდენად კარგად დაასაბუთეს მაშინ კირიონმა და ლეონიდებ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის აუცილებლობას, სამართლებრივი ნორმებით და კანონიკურად, რომ ეს ყოვლად დაუშვებელი იყო რუსეთის მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება 19 საუკუნეში. უნიკალური ფოტო არის, ეს ერთადერთია საქართველოში ფაქტობრივად, რომელიც გადაღებული არის საქართველოს საეკლესიო კრების შემდეგ 1917 წელს, როდესაც კირიონ მეორე მაშინ სრულიად საქართველოს საეკლესიო კრებამ 8-17 სექტემბერს ჩატარდა ეს აირჩია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად. პირველ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ მთელი 100 მეტი წლის 106 წლის მანძილზე საქართველოს საკუთარი საწესდებელი ეკლესიის არქოლია. აი ეს არის სწორედ ფოტო, სადაც ის გამოსახულია იმდროინდელი ქართული საეკლესიო და საერო-პირების ცნობილი საერო-პირების გვერდით, მაგრამ თავი არის მის გვერდით ძის ადამიანი, რომელსაც მან მხოლოდ რამდენიმე ხმით მოუგო ამ საეკლესიო კრების არჩევნებში ეს გახლავთ საქართველოს შემდგომში მომდევნო კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდე ოქროპირიც ადამიანი რომელთანაც ერთად ის იბრძოდა წლების განმავლობაში საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის ლეონიდე ოქროპირიძე ამ ფოტოსურათის გადაღებიდან ერთი წლის შემდეგ მარტყოფის ცნობილი მოვლენების კვალობაზე აირჩიეს კათოლიკოს პატრიარქად იმ ძალებს რომელთაც არაწყობდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა მათთვის სრულიად მიუღებელი იყო ასეთი მგზნებარე პატრიოტი კაცი კათალიკოს პატრიარქი კირიონ მეორე როგორც იოსები მედაშვილი დანანებით წერდა ჩაქრა ლამპარი რომლის მსგავსი საუკუნეებში ერთხელ აინთება ხოლმე ამა თუ იმ ერის ცხოვრებაში და ეს ლამპარი იყო ამ ლამპარში სწორედ იგი გულისხმობდა კირიონ მეორეს კირიონი იყო უდიდესი ჩვენი მდევნთავარი რომელსაც ლეონიდესთან, ამბროსისთან, ასევე სხვა თავდადებულ მდევნთავრებთან ერთად საფუძველი ჩაუყარა საქართველოს სახელმწიფოებრიობას. არა მარტო ეკლესიის ავტოკეფალიას, არამედ 1918 წელს, როცა გამოცხადდა საქართველოს სახელმწიფო, სწორედ აი მას ჩაუყარეს ჩვენმა მდევნთავრებმა, ჩვენმა სასულიერო პირებმა, ჩვენმა მამებმა საფუძველი. და ამისთვის ისინი ძალზე სასტიკად ისჯებოდნენ. მიუხედავად ამისა, ეკლესია იღწოდა და ეკლესია მიაღწია ის შეცამეთ უდიდეს წარმატებას და ამის ერთ-ერთი უდიდესი მეთაური იყო კირიონ მეორე.
შეგცოდეთ, შეგვინდევდა გვაპატიეთ ჩვენო დაუვიწყარო მამამ თავარო. ამ სიტყვებით ეთხოვებოდა სამწყსო ერის სულიერ მამას. ანჩისხატიდან სიონამდე ხალხის ნაკადი არწყდებოდა. 1918 წლის 7 ივლისს ნაშუადღებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმიდესა და უნეტარეს კირიონ მეორეს საუკუნო განსასვენებლამდე მიაცილებდა. მაშინ ამბობდნენ, რომ ისტორიის გაკვეთილები ქართველებისთვის ფუჭი აღმოჩნდა. წლები გავიდა, სამწუხაროდ კირიონ მეორის ღვაწლი ბოლომდე შესწავლილი ჯერაც არ არის. ყველაფერი მომბეზრდება მამულიშვილობის გარდა. ამ სიტყვებით გამოხატა კირიონ მეორემ თავის ცხოვრების კრედო. 2002 წელს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა იგი წმინდანად შერაცხა. Thank you.